არის ჩამოშვებული კანდიდატურები, მაგრამ როცა გავიკითხეთ, ვინ არის ეს ხალხი, გასაიდუმლოებული არ ვიცით. სახელობი და გვარით, მარტო ერთი ვიცით, რომ არის აბაძე, მაგრამ თქვენს რო პარამეტრებს არაკმაყოფილებს, განათლების და თანამდებობაზე მუშაობის სტაჟი არ გააჩნია და ამიტომ თავს იკავებენ. გოგიზედგინიძემ უარი თქვა, რა მიზეზით, წარმოდგენა არ მაქვს, ეგ იყო ჩვენი ოცნების კანდიდატი. Და ახლა ახალი კანდიდატურის ვარიანტი დაიშვა, ეს ჩვენ გვინდა რაიონის უმეტესობას, კახაბერიძე, ის არის საოცრად არაჩვეულებრივი ადამიანი, ახალგაზრდა ენერგიით სავსე კაცი, რომელსაც შეუძლია ბევრი რამეს იკეთე მოუტანოს რაიონს. Და ასპიძის ალბათ 90% მომხრე იქნება მაგ თუ ჩაუშვებს თავის კანდიდატურას. რამის თქმა, ყველა სასურველია ჩემთვის. Და კადრების ცვლილება უნდა მოხდეს. იმდენად რომ ძველი კადრები მაინც ნაციონალებთან თანამშრომლებია. ყველა ვინც არიან, მე პედაგოგი ვარ და ზოგი ჩემხელში გაზრდილია. ყველა სასურველი კანდიდატია, თვითონ ხალხი გადაწყვეტს. აი ვიცი, რაც უფრო ადგილობრივი იქნება და ჩვენი ხალხისა ესმის ჩვენი რაიონისა, ჩვენ იმას დავიჭერთ მხარს რა. ჩემი სასურველი კანდიდატი ბერძი რა ქვია, ახალციხე ვარიანტს მინდები და ლევანი საბჭოს. ამგებელი შეცვლის შესახებ მე არ ვიცი არაფერი. შეგი ვიცი რომ კარგად მუშაობ. კარგი ადამიანი იყო. სოფელში სკოლა დაგვეწვა, ამოვიდნენ გამგებელი და ხალხი საგრებულოდან და შეამოწმეს, შევპირდნენ არა. ახლა შეცვლილა ეს გამგებელი და ახალი ვინ არის კანდიდატურა არ ვიცი. ჩემთვის სულ ერთია ვინც გინდა იყოს. ამ დროებაში ახლა ვინ ვის რაღაც აკეთებს რომ ისე მანქანა გააკეთოს. აკეთოს ვინც იქნება. სულ ერთია ჩემთვის.